ჩვენ განვაგრძობთ გამოშვებას საქართველოს მიმდინარე წელს აზიის ინფრასტრუქტურის ინვესტიციების ბანკში, როგორც დამფუძნებელი პარტნიორი ნაღდი ფულის სახით 4 მილიონ დოლარს შეიტანს. ამის შესახებ განცხადება ფინანსტა მინისტრმა ნოდარ ხადურმა გააკეთა. მისივე განმარტებით 2016 წელს ეს თანხა უკვე 2 მილიონი დოლარი იქნება. შეხედულებით ამ დროისთვის ბანკის 100 მილიარდ დოლარიან კაპიტალში ყველაზე დიდი კონტრიბუტორი ჩინეთი და რუსეთი არიან. ამასთან აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკს 57 დამფუძნებელი წევრი ქვეყანა ყავს, რომელთაგანაც საქართველო 55-ია. ჩვენ ნაღდი ფულის სახით შესატანი გვექნება დაახლოებით 4 მილიონი დოლარი, მომავალწელს ალბათ 2 მილიონი დოლარი და კიდევ ერთ წელს შემდეგ ალბათ 2 მილიონი დოლარი. სამაგეროდ მივიღებთ ძალიან ბევრ 100 ჯერ მეტს მინიმუმ ინვესტიციას საქართველოში.